საქართველოს მეტალურგიულ სამთო და ქიმიურ მრეწველობის მუშათა პროფკავშირის ჭიათურის პირველადი ორგანიზაცია დიდ მნიშვნელობას ანიჭებს კომპანიაში დასაქმებულების შრომითი პირობების საერთო შრომის პირობებს და მის გაუმჯობესებას. Სწორედ ამ კუთხით ჩვენ არაერთი მიმართეთ როგორც კომპანია ჯორჯია მანგანეს, ასევე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს. Იყო გამოყოფილი კომისია, ჩამოვიდა რამოდენიმე დღით კომპანიასაც ზმური დამოკიდებულებით ხელიხედ გადაფეულებმა შეამოწმეს ის წარმოებები, რაც ჩვენ ქონა მითითებული და დადეს დასკვნა და მოგვივიდა პასუხი ამის შესახებ, რომ მაღაროებს ყველაფერი კარგად არის და იქ შენიშვნები არ არის საჭირო. Სწორედ ამიტომ გამომდინარე მივმართეთ შრომის ინსპექტირების დეპარტამენტს, კომისია მოვიდა. Ნაკდათ იყო ერთი ხუთი დღე შეამოწმეს კომისიამ ყველაფერი, მაგრამ პასუხი შემდეგ რა მოვიდა ამ შრომის დეპარტამენტის პასუხი, ხო, ჩვენთვის გასაიდუმლოა პასუხი ჩვენთან არ მოსულა. Როგორც გავიგეთ საკრებულოდან, მოვიდა ესეთი ნაიწერი, რომ საჯარო განხილვის თემას არ ექვემდებარებოდა ეს პასუხი. Мне ეს მაინტერესებს, რომ კომპანიაში სადაც დასაქმებულია 3000 კაცზე მეტი, 3700 კაცამდე, რატო უნდა იყოს დახურული ის თემა, თუ როგორ არის რა ხდება წარმოებაში და რა პირობებში უწევს დასაქმებულებს მუშაობა. პიროვნება, რომელიც წარმოებაში მუშაობას იწყებს, ხო, მან რატომ არ მოიცოდეს იქ რა საფრთხეს მოიცავს და რა საფრთხის ქვეშ მოუწევს მუშაობა მას. Და ვინც კიდევ იქ მუშაობენ, უკვე ხმას არ იღებენ. ისე არის დაშინებულები კომპანიისგან და სახელმწიფოსგან, სხვადასხვაგან ხმას არ იღებენ. გაეთ არ გამოვთ ინფორმაცია, თუ რა ხდება. Მე ვითხოვდა, მოვითხოვ სახელმწიფოდანაც და მოვითხოვ მთავრობიდანაც, რომ მოხდეს ნორმალური ინსპექტირება, მოხდეს მიეცეს იმ შრომის ინსპექტირებას ისეთი უფლებები, რომ მან თავისთვის შეამოწმოს, დაუკითხავს, შეუმოწმოს, ანუ გაუფრთხილებლად შევიდეს საწარმოებში, გააკეთოს ინსპექტირება და საჭიროების შემთხვევაში მიეცეს მას საჯარიმო სანქციები და ყველანაირი ის ზომა, რაც ნაკდათ მოითხოვს ემას და რაც მოითხოვს შრომელი ხალხის გვერდში დგომას და სახელმწიფოს მიმართ მოქალაქის დაცვას და ემას. არ უნდა იყოს ესეთი თემები დახურული ქვეყანაში, არ უნდა იყოს გასაიდუმლოებული.